ერთი რამ გქონდა და რაც უთქვამს მას ყოველთვის უფრაზე რომ ხომ სამართლები ყავიო ხომ ხალხს რაღაც ის საშიელის მისემამა და ყოველთვის იქიდან გამომდინარე გამომდიოდი რომ ჰუმანურად მოქცეული ყავი და შემდგომ ჩემ შვილებზე და ჩემს ოჯახზე შემდგომ რაღაც ვინმეზე ხინჯი და რაღაცა არ გადმოსულიყო და ყოველთვის აი ამ იმით საფეხურიდან ვიყურებოდიო ამას ყოველთვის ხალხგასმით ამბობდა ყველგან ასევე შობლები გვაქვია Ebi guacamia, ebi guacamia, ați lucrat și când ai jaf. Jumbei, aveți, am de când mă vedem la gramis. Acă, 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 Polisormuția, așa. Agimarjos, Turco. Mezobel.